დედა მოტყნული პუტინის სისხლის ყვრით. ვითარ დაიღალა დედა, შემდეგ ციკლონში მჯდომო კომუნისტურ ჯალათს, სტალინის რეჟიმში მოქმედ ბოს ბანდას. კიევში ხალხი შიშველი ხელებით იბრძვის ბოსი სნაიპერი ისვლის, ხალხს ხოცავს. იანუკოვიჩი თურმე მოითხოვს მსხვერპლს, კიევში ხალხი სისხლის გუბეში წევს. თბილისშიც ანალოგიური რამ მოხდა, რა დამავიწყებს 9 აპრილს. ნიჩბებით ხოცვას, როდიონოვის ჯარი ქართველს აღარ ზორგავს, გორბაჩოვის მოდგმამ რუსთაველი სისხლში მოწყა. შემდეგ ჩინოვნიკი ედუარდ დამოყავთ, რომელმაც საქართველოს პირველი პრეზიდენტი მოკლა. მოირგო სავარძელი, იმეფა 10 წელი, რუსეთს აჩუქრად გადასახო აფხაზეთი. ვარდების რევოლუციაც თარგმნს კეტალს გავდა მიშამ, რაქნა საჩუქარს საჩუქარი მიამატა. ბიძინამ მშიერი მთავრობა მოგვაყარა, თვითონ კი დიდ რუსეთში მილიონები შეინახა. აქ ხალხი განწირულ პაიკს გავს, ნუ გახვალთ მიტინგზე, ხო? ვის აძლევთ ხმას? გლის კრავს, რომელსაც პუტინი მართავს, ხვალ კიევზე უარესი ჩვენ გველის აქ. ნახე უმიზნებს მოკლავს, არავის არ ინდობენ ხოცავს. ამდენი ცოდვით იმატებენ ცოდვას. ნახე ეს რომ მოკლა. სინათლე გადამალეს, უსხლუსში გადავყარეს მოცხოვრებას მიჩვეულს. სინათლე დაგვამადლეს, აქ ნელა გამახარებს, ვაჟკაცები დაგვიმარხეს. თქვენი ქმედებებით თქვენ თვითონ იგებთ მახეს. ჰაბსბურგების ჭამით ვერ დავამარცხებთ მტერი, რუსების ნაზეთკებით გაივსო პარლამენტი. კიდია ბოზი მთავრობა, თეთრი სახლი კრემლი, როდესაც საქართველოს თვალზე მოსდის რემლი. სიმართლე დამარხული, ტყუილები დამალული, ქვეყანა გაყიდული, ყველა პირი მოსყიდული, აფხაზეთი დაკარგული, სხვა მიწებიც არ დავკარგოთ, შიშით არის გული. მართულფართები გაგვიბეს კი არ მოიგეს, შეიგეს ქართულ მიწა-წყალზე რუსის ჯარი უნდა დაინგრეს. ვერ გამიგია დღეს ვინ არის მართველი, რუსი თუ ქართველი? რუსი თუ ქართველი? სისხლით შეღებეს კიევის მაიდანი, რუსებო თქვენი ჯარის ჯალათის დედამლტყანი. ომი არ დასრულებულა, ქართველნო მინდა ბანი, ჩვენი ტყუიები არის დღეს ფურცელი და კალამი. მივმართავ ყველა მართველს და ყველა ხელისუფალს, საქართველოს შვილებს ხელს მურავი ნუკრავს. მომავალს რომელიც გაჭირვებით სუნთქავს, დღეს თუ წავიქეთ სიტყვალ გადაგიხდით ხურდას. ნახე უმიზნებს მოკლავს, არავის არ ინდობენ ხოცავს. ამდენი ცოდვით იმატებენ ცოდვას. ნახე ეს რომ მოკვლა. ნახე უმიზნებს მოკლავს, არავის არ ინდობენ ხოცავს. ამდენი ცოდვით იმატებენ.